ვაქცინაციის ხელმისაწვდომობის გაუმჯობესების მიზნით იმერეთის რეგიონში კიდევ ერთი მასობრივი იმუნიზაციის ცენტრი გაიხსნა. ჭიათურაში რიგით მესამე ცენტრი სახელმწიფო რწმუნებულმა ზვიად შალამბერიძემ, ჭიათურის მერთენდე დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის იმერეთის სამმართველოს ხელმძღვანელთან ერთად დაათვალიერა და ადგილზე გაეცნო იმუნიზაციის პროცესის მიმდინარეობას. ჭიათურაში მასობრივი იმუნიზაციის ცენტრი პირველი საჯარო სკოლის სივრცეში მოეწყო და მოსახლეობას საშუალება აქვს რეგისტრაციის გარეშე გაიქცნენ კეთონ ვაქცინა. მასობრივი იმუნიზაციის ცენტრში მობილიზებული ამცრელი ბრიგადები უზრუნველყოფენ დღიურად 400-დან 500-მდე ადამიანის აცრეს. ჭიათურაში მასობრივი იმუნიზაციის ცენტრამდე მოქალაქეების მისვლას საჭიროების შემთხვევაში ჭიათურის მერია ტრანსპორტით უზრუნველყოფს. რეგიონში ამ ეტაპზე სამი მასობრივი იმუნიზაციის ცენტრი ქუთაისში, ზესტაფონსა და ჭიათურაში გაიხსნა. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ სახელმწიფო დროულად და ეფექტურად რეაგირებს ყველა იმ საკითხზე, რაც დგას ჩვენი მოსახლეობის წინ. დღევანდელ დღეს ჭიათურაში გაიზარდა მომართვიანობა აცრაზე და შესაბამისად ჩვენ დავამატეთ ახალი ამცრელი სივრცე, სადაც დაახლოებით 400-500 ადამიანის გატარება შეიძლება მოხდეს. ეს არის უკვე იმერეთის მასშტაბით მესამე სივრცე და თავისთავად იქიდან გამომდინარე, რამდენად გაიზრდება მოთხოვნილება, ჩვენ კიდევ შესაბამისად დავამატებთ ამცრელ სივრცეებს. მესამე იმუნიზაციის სივრცე გაიხსნა ჭიათურის მუნიციპალიტეტში, სადაც საკმაოდ მაღალი გამტარიანობის შესაძლებლობა გვაქვს, სადღაც 400-500 ადამიანის აცრის უზრუნველყოფა შეიძლება გავაკეთოთ. ვაქცინები იქნება გამოყენებული ფაიზერი და სინოვაკი ძირითადად. ასევე შეიძლება სინოფარმის ოღონდ მეორე დოზით ვაქცინაციაც ადგილზე გაკეთდეს. ეს სინოფარმის პირველი დოზით ვაქცინაციის პროცესი შეჩერებულია, იმიტომ რომ დოზები, რომლებიც არის დარჩენილი ამ ცოტას, ის უნდა იქნას გამოყენებული პირველი დოზით ვაქცინირებულთა მეორე დოზით ვაქცინაციისათვის, ამიტომ დროებით შეჩერდა, სანამ არ მოხდება დამატებითი დოზების შემოტანა ქვეყანაში. თუმცა ამ ეტაპზე ქვეყანას არ აქვს დეფიციტი ვაქცინებთან დაკავშირებით. საკმარისი რაოდენობით არის ფაიზერის ვაქცინას, ასტრაზენეკას ვაქცინას და სინოვაკის ვაქცინას. შესაბამისად მოუწოდებ ჩვენ მოსახლეობას, რომ მაქსიმალურად ჩაერთოს პროცესში. გადავწყვიტე, მიდომ რომ საყოველთაო ვაქცინაცია თუ დაამარცხებს ამ პანდემიას, მე ასე დარწმუნებული ვარ. და მეტიმეტად პედაგოგი ვარ, ამ სკოლაში მუშაობ, პირველ საშუალო სკოლაში და ჩემთანაც რომ არაფერი დაუშვათ და ბავშვებსაც საერთოდ ამიტომ რა.